ეთერში. აგვისტოს ომის გმირის დაკრძალვაზე თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები არ ჩავიდნენ. ლევან იზორიას უწყებამ გია ცერცოძის მეუღლეს და შვილებს უარი უთხრა რუსეთ-საქართველოს ომის მონაწილე მუხად გვერდის ძმათა სასაფლაოზე დაეკრძალათ. საქართველოს შეერაგებული ძალების ვიცე-პოლკოვნიკი, რომელიც აფხაზეთისა და 2008 წლის ომების დროს ფრონტის წინახაზზე იდგა, დღეს უკანასკნელ გზაზე გააცილეს. გია ცერცოძეს ხელისუფლებამ მადლობა ერთხელ უკვე გადაუხადა, როდესაც მისი პერსონალური მონაცემები რუსეთს გადასცა და ქართველი ჯარისკაცი რუსული ციხისთვის გაწირა. მაშინ ცერცოძის მოსკოვისთვის გადაცემამ მხოლოდ კიევის სასამართლომ შეაჩერა. თაკო სურგულაძე იმყოფება გორში, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. თაკო, ვინ იყვნენ ადამიანები, ვინც დღეს საქართველოს გმირი უკანასკნელ გზაზე გააცილა? მიშა, ქართველი მებრძოლი გია ცერცოაძე რამდენიმე წუთის წინ გორის სასაფლაოზე დაკრძალეს. ქართველი სამხედრო ვიცე-პოლკოვნიკი დაკრძალვაზე არ იმყოფებოდა ხელისუფლების არც ერთი წარმომადგენელი, აქ არ ჩამოვიდა არც თავდაცვის მინისტრი, არც მისი მოადგილეები, ასევე აქ არ იმყოფებოდა გენშტაბის უფროსი. თავდაცვის სამინისტრომ ასევე ოჯახს უარი უთხრა, რომ ქართველი სამხედრო დაეკრძალათ მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე. თავდაცვის სამინისტრომ აქ გამოგზავნა მხოლოდ საპატიო ყარაული და ასევე ორკესტრი. გია ცერცოაძე სამხედრო წესით დაკრძალეს, თუმცა როგორც გითხარით, არა მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე, არამედ გორში. აქ როგორც იცით, გია ცერცოაძე იბრძოდა როგორც საქართველოში, ასევე ბოლო წლების განმავლობაში უკრაინაში, დაახლოებით წლინახევრის განმავლობაში ეს ლიმფომის მძიმე დიაგნოზით მკურნალობდა კიევში, ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში კი თბილისში, თუმცა სამწუხაროდ მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. არც ამ დროის განმავლობაში თავდაცვის სამინისტროს დახმარების სურვილი არ გამოუთქვამს და მისი გარდაცვალების შემდეგაც, როგორც ჩვენთან საუბარში გია ცერცოაძის მეუღლემ თქვა, თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები მათ დახმარების თვის სურვილით მათთვის არ დაკავშირებიან. გიას არ აინტერესებდა არც პოლიტიკა, არც ეროვნება, არაფერი არ აინტერესებდა. ის იბრძოდა თავის სამშობლოს ბოლოსთვის და ვინც გიას არ დააფასებს, ხო? მაგათ ნამუსი იყოს. გია აღარ არის. საქართველოს ძალიან ბევრი რამ დააყდა გიას სახით. მაგრამ თუ ვიღაცა ფიქრობს, რომ გია საქართველოსთვის არ იყო, მაშინ თვითონ გააკეთოს გიაზე მეტი. ქართველი სამხედროს ვიცე-პოლკოვნიკის გია ცერცოაძის დაკრძალვაზე იმყოფებოდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები. ხელისუფლების დამოკიდებულებას ქართველი სამხედროს მიმართ და მისი ოჯახის მიმართ სამარცხვინო უწოდა ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს წევრებმა. ისინი ამბობენ, რომ გია ცერცოაძე იყო გმირი და ის იმსახურებდა, რომ დაეკრძალათ მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე. ვიცე-პოლკოვნიკი გია ცერცოაძე, რომელიც არის ნამდვილად მებრძოლი, არა მხოლოდ ჩვენი ომების, არამედ უკრაინაში იგი ძალიან გმირულად იბრძოდა დონბასში, მოგეხსენებათ, გაწირა საქართველოს სახელმწიფომ, გაწირა ხელისუფლებამ. არავითარი დახმარება მისთვის არ აღმოუჩენიათ ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც იგი ნამდვილად მას ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონდა, მაგრამ უფრო მეტიც არავინ თავდაცვის სამინისტროდან აქ არ არის, არავით არის სამძიმარი და მას უარი უთხრეს მუხათგვერდის სასაფლაოზე დაკრძალვაზე, იმიტომ რომ რეალურად მას თვლიან, რომ იგი არ იყო ღირსი ამისთვის, მაგრამ მინდა შევპირდეთ მის ოჯახს, უთხრათ მის შვილებს, არაჩვეულებრივი შვილები ყავს, რომ ვიცე-პოლკოვნიკი გია ცერცოაძე იმსახურებს ყველაფერს საუკეთესოს, იგი იყო ნამდვილად გმირი. უკიდურესი სირცხვილია დღეს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, პასუხისმგებელი ხალხს ეს ხელისუფლებაა, რომ ის არ ეკრძალება მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე, სადაც მას ეკუთვნის როგორც სამხედროს დაკრძალვა და აქ არ არის არავინ ხელისუფლებიდან, არ არის არც თავდაცვის სამინისტრო თავის მინისტრით და არც სხვა ადამიანები, ვინც ასეთ დროს მაქსიმუმს უნდა აკეთებდნენ, რომ რაღაცნაირად უკანასკნელ გზაზე მაინც მიაგონ ის პატივი, რომელიც ქართულ ჯარისკაცს ეკუთვნის. სამწუხაროდ ეს დასრულდა ყველაფერი და დღესაც ნახავთ, ხედავთ ეს ინდიფერენტულ დამოკიდებულებას. მე
თვლი რომ ეს არ არის ახალი ამ ხელისუფლებისთვის. ეს არის მათი, ასე ვთქვათ, ზოგად დამოკიდებულება შეიარაღებული ძალების ოკუპანტებთან მებრძოლების მიმართ, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, საზოგადოებამ დაამტკიცა დღესაც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და შემდგომში დაამტკიცებს, რომ საქართველოს თავის გმირს არ დაივიწყებს. სამშობლოსთვის მებრძოლ ჯარისკაცს, რომელიც იცავდა ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას ყველა ომში, დღეს სამხედრო პატივით არ გრძალავენ, აქ არ არიან ოფიციალური პირები და მისი ადგილი არ აღმოჩნდა არც მათთა სასაფლაოზე და არც სამების ეკლესიაში. მე მინდა სულით და გულით თანაგრძნობა გამოუცხადა მის ოჯახს, მის ძალიან ღირსეულ მეუღლეს ქალბატონ ტატიანას, მის სამშვილს და იმედი დავიტოვო, რომ როდესაც ქვეყანაში იქნება ნორმალური სიტუაცია, გია ცერცვალძე სამხედრო პატივით მივაბარებთ მხოლოდ გვერდის ძმათა სასაფლაოზე. ჩვენ გვაქვს კანონი, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ მებრძოლი, რომელსაც მიღებული აქვს მონაწილეობა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლაში, არასაბრძოლო ვითარებაში დაყოფის შემთხვევაშიც კი გათანაბრებულია საომარ მოქმედებებში დაღუპულ მებრძოლთან. აქედან გამომდინარე, ეს არც კი უნდა ყოფილიყო განხილვისაგან, თუმცა დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ დაკრძალვის დღეს აქ არ არიან თავდაცვის მინისტრი ან გენერალური შტაბის წარმომადგენელი. ქართულ სამხედროს ვიცე-პოლკოვნიკ გია ცერცვალძეს მეუღლე და სამი შვილი დარჩა. როგორც გითხარით, თავდაცვის სამინისტროს მათ დახმარების სურვილი არ გამოუთქვამს, თუმცა გადაწყვეტილება მიიღო რუსთავიერმა და მისმა გენერალურმა დირექტორმა და გია ცერცვალძეს სამივე შვილს დაენიშნება ყოველთვიური სტიპენდია, ასევე მის ოჯახს გადაეცემა ბინა გორში. დღეს აქ დაკრძალვაზე იმყოფებოდა რუსთავიერის გენერალური დირექტორი ნიკა გვარამია, მიუსამძიმრა ოჯახს კიდევ ერთხელ და ამ გადაწყვეტილების შესახებაც აცნობა. ფაკო სურგულაძე გვერდებოდა გორიდან, სადაც დღეს უკანასკნელ გზაზე გააცილეს გია ცერცვალძე.